გზის ერთი მხრიდან მეორე მხარეს გადასასვლელად მოქალაქეებმა ეს მონაკვეთი უნდა გაიარონ. თუმცა აქ რომ ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელია გზის მეორე მხარეს, საგზაო ნიშანი მიგვითითებს. სხვა შემთხვევაში საღებავი ნახევრად წაშლილია და არც მძღოლებისთვის და არც ფეხით მოსიარულეებისთვის ადვილად აღსაქმელი არ არის, რომ აქ მოქალაქეების გადასასვლელი გზაა. პიკის საათის დროს ბორჯომის ცენტრში თითქმის წაშლილ ზებრა გადასასვლელზე ასეთი ამბები ხდება. დაუხაზავი გზების პირობებში გადაადგილება უჭირთ როგორც ფეხით მოსიარულეებს, ასევე მანქანების მძღოლებს. შემდეგი მცდელობა მანქანიდან. აქ წესით წრიულია, თუმცა საღებავი იმდენად არის წაშლილი, რომ მძღოლმა ინტუიციით უნდა მიხვდეს, სად შეძლოს მანქანის მობრუნება. წრიული, გამყოფი ზოლი, ზებრა გადასასვლელები, საპარკინგე ზოლები ბორჯომში ცენტრალურ ნაწილში ძირითადად ან წაშლილია, ან საღებავი ნახევრად აქვს შემორჩენილი. ასეთ დროს გზის გარკვევაში საგზაო ნიშნები თუ დაგვეხმარება. ზოგიერთ მონაკვეთზე დახაზული შესამჩნევია. ზოგიერთ ადგილზე კი საგზაო მოძრაობა სპონტანურად რეგულირდება. პატრული უკანდა და თუ გადაკვეთე ხაზი ჯარიმა. არ არის ყველგან. და ეს ხაზი ჩანს? ხაზიც არ ჩანს ზოგან. ჯარიმა მოდის. წერს ეს კამერები. ეს მოქალაქეები კიდე ზებრას არ უყურე, ყველგან კვეთავენ. აი ახლა მაგალითად აგერ გადასულია და უნდა დამატებით რა თქმა უნდა შეღება იქეთაც. არის ადგილები სადაც აუცილებელია შეღება. ნუ იყოს უფრო ადვილი და ისე რომ ვიცით რომ ეს გადასასვლელია, ასე მიყენებთ ასე დაგვარად და ჯუბია რომ მიემატოს და კარგად შეღებო რომ დავინახოთ ყველამ კარგად. ზოგან ჩანს, ზოგან არა. სადაც არ ჩანს? სადაც არ ჩანს ალბათ უნდა გავაკეთო. მე აქაური ვარ და ვიცი სად რა არის და ამიტომ ვცდილობ არ დავაკეთო. თუმცა რა არის შემოსულებისთვის აუცილებელია გაკეთება. ახლა ადგილობრივი მომსახურება იცის, მაგრამ ჩამოსულს არ მოგახსენოთ. აი ეს მარია და იმან სად არის გადასაცხოვრი და როგორ არის მან არაფერი არ. ან წაშლილი რადგან არის არ ჩანს? აბა რა რა თქმა უნდა ახლა აქ არის გადასასვლელი, ქვევითაც არის მაღაზიის წინა გადასასვლელი, მაგრამ რო არ ჩანს იმ არ იცით გადასასვლელი არის თუ არა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გვიპასუხეს, რომ ბორჯომში გზების დახაზვა უახლოეს პერიოდში დაიწყება. თუმცა როდის არის ეს უახლოესი პერიოდი, ტელეკომპანია ბორჯომისთვის უცნობია.